გამოვიდა. მაგათში ძირითადად დასებული. ერთხელ გამოვაქციოთ. ან რაღაც ამოიტანა რაკავი, გააღო კარი და ეს გაყინული სახლი სულ გაყინან. მოვდექი მაგის დასახურად და ისა. მე მეთქი ბარემ ყავას გავიკეთებ. ბონიჩკა ავწონე. სუფენ მითხრა აწონე. აბა 250. და სუყიდა. ეს კი ავიღე, იმიტომ დაგქონდა. არა ჟანიო. ყველი. ესეც ყველია. და ორი კვერცხი ავეწევა. ეს ვარდისფერია. შენთვის ვიყიდე, შენ ხო გოგონა ხარ? ჩემთვის კიდე ეს სტაფელასფერი ვიყიდე. აი მე სყოდდელი. ჩემ პატარა ვითხრა ძაღლი 250-ია. სოფი მალე ვიკის გაასწრებს ეს. იკამ თავის მანქანაში, რომელსაც სულ წმენდავს და რამის, რა ვიცი, სულ აი ამის წმენდაში აღმოჩნდა აი ეს რაც არ იყო. კოსაში? ნუ არ იყო. ისე გაუკვირდა კაცს, რომ გადმოვიდა და მანქანა შეხედა, ეს ხო ნამდვილად ჩემ მანქანაო და კი, მანქანა მიცია. მაგრამ აი ეს არ იყო და ეხლა არის. რავი, რა არის? აქვს პრიუსებს? ეხლა შევამჩნიეთ ნაწერისა და კომენტარებში. წარმოდგენა რა შეიძლება იყოს. ორი წელია და პირველად გუშინ პირველად აღმოაჩინე. აქამდე არ მახსოვს რომ ეგ მენახა. აი გუშინ კაროჩე მარტო ლაპარაკობდი, დავდიოდი. აი დიპლომოსაცი კონტაქტ გავგიჟდა. გაგიჟდა ვარ. გავგიჟდები, ნამდვილად გავგიჟდები. ეხლა ტოლმა, ევა და ბონი დავტოვეთ ანდრიასთან, თორნიკესთან. და ჩვენ წავედით ვაგზალზე, მადვაგზავნის რაღაცას და უნდა დავხვდეთ მაგას სოფლის გიმრიელ ქათმებს. ნახე როგორ ხატავს. ხატავს. ხატავ მე შენ წადი. დავკარგე ის და ნახე თუ ჩვენ როგორ დახატავ. ხატავს კი არა, რაც ხარ იმას აჩვენებს. აბა შენი ტელეფონი ჩართე. რაც ხარ იმას აჩვენებს. ანუ მე ვამბობ რომ გამოსახულება აქვს დახატული, ნახე როგორი გამოსახულება. და ის რომელსაც კამერა არ აქვს, კარგი ის ვერ აჩვენებს ესე. მაგის თქმა მინდა. ის აუშნოვებს. ხო, ის აუშნოვებს. ის აუშნოვებს და ეს რაც ხარ იმას აჩვენებს. წავიდ. წადი და. აა ზოგადად მანქანა -6 მოყინა, 100-ზე მოვიდა ზოგადად. გაიღვიძე ძებეძო, გაიღვიძე, ჩამოვიდა ამან, გაიღვიძე. მე აბა მანქანა რომ მყავდა, ეგრევე დავადგებოდი, მივდიოდი. გვევიტან ამ მუსიკებს. ახლა იმენა ძალიან სახიფათო აჩქარესი არ. მოყინულია ხო? სადაც სველი ასფალტი, ის არის ყველა მოყინული. ერთი თუ გასრიალდი, რა ვიცი, სადაც გაჩერდები, კარგად გაჩერდები. ახ შენ, მეტა გაჩერდე და შენ მე არ გადავარდე. სადაც გაჩერდები, დაგვხვდება. არა. სტაბილო. აი როგორ ფიქრობთ, აი ესეთი ძველი კერძო სახლი ეს როა. აი ეს რა ეღირება? შენ ფიქრობ? კაია. რა ეღირება? ადგილიც საკმაოდ და კაია. ეზო არა აქ ვაფშე რაღაცა. აქეთ არა აქ ეზო ვაფშე. ავი ახლა როგორ თქვა, რავი. 100. ვლაპარაკობ. ჯიშები გადარეულ. ამხელა მე. აი აქ ისეთი მოყინული იყო ქვემოთ. მობუქსავდით სერიოზულად იქონდა შეყენება და მე სერიოზულად მობუქსავდი. აი ესეთები არ მომწონს. აი ის მომეწონა. როგორი კაი ქუჩაა, რაღაცნაირი. წყნარი, შვიდი. გიხარ? არა ქცივა? სადაც ისე ხრი. გულ გატაცე. სადაც სველია, აი იქა. აი ეხა ჩამოსვლის დროს ასფალტი უნდა დაიჭირო. აი აქ. აი ჩვენი ის არის ბოდბე. მაგები ეგ ზემოდან ზოგი არც დააგვირდება, ჩამორიხინდება და პირდაპირ შეასკდება რამეს. გადაჭრის მახალდიანის ქუჩა. როგორ დახეთქულია შენ? რა იყო კაცო? ამ გადავიდე. რატო არ ჩაიცვი? რა პატარა ბავშვი წამოხვედი. დათბა? მე ხო არ მოვიდა. მზე რო ეგრე ათბობდეს. აი ესეთი საქმე. ეს ბოდიში. ესეთი 300,000 ეღირება. მეტი თუ არა. კორპუსია რა, რა ყველა. არის ცხოვრების სამი კაცი. ბატალიონი. სამი კაცი კი არა, სამი ოჯახი. სამი კაცი. ანუ 300,000-იც მეგონი. ცოტაა ხო? ერთი. დაიჭი? არ დააგდო ოღონდ. უნდა შევიკრე. ოკეი. იარ. რა გიყავი და ღმერთო? ო, ეს თან რომ მოყვება. ის რო თან ის რო ყავს. ეს შემოატრიალე ცოტა. ის რო ყავს პირადი შტატივი, გადამღები. თან გრძელი ხელი აქვს. ხელი გამოიყენება. თან გრძელი, ხო, იცი როგორ იყინება ხელი. თან გრძელი ხელი აქვს ამას, ა? მე ყველაფერი ახლა კამერის კარებაზე რანაირად იყინება. რა ფერი იყინება რა, დაუნდობელია ესეც. 40 წუთით დააგვიანა, თან ნომერი არ გვაქვს და გავიყინეთ ხალხო, ადამიანებად აღარ ვარგივართ იქ ვიდექი და ეხლა მოვიფიქრეთ, შემოვედით აგერ და დავჯექით ვაგზვის ისინი როა მატარებლის ისინი ცოტა მოსულიერდებით და გავალთ ისე. მივდივართ მანქანისკენ გაყინულები საათი და 10 წუთი ველოდეთ ხალხო. ბრძო წარმოიდგინე. და რა ღმერთი მინდა. იკასობები ჩართემე. არის რია? ჩემი? ვინაც ის? ჩემი? ჩართემეთ იგასობათა ფეხები იმეც ცივისკენ. ნეტა ჩემი ტოლმა კარგად იყოს ხალხო. იქ ზემოდან თებში რო არ შემწყდარიყო დუღილისკენ. თუ მოიფიქრე სამოღება. მეგონა მალე მივიდოდი სა. თორე დავაბარებდი. უკვე წავედი ხა. მე ვასტოფი და დამაბარა და ფარე მოვყიდე კიდეც. და აი მეტაკსა საყვარელი გრძელი, მოკლე და გრძელი. ვინ არის საყვარელი? ტაქსა, ძაღლი რო. ტაქსდებით ეხლა. ზემოთ არის ტაქსა, ოღონდ აღარ ჩანს. ა? ვა, დაფრთხილათ იქ. ა? ა. ა? ასეთ აკუთხეში უნდა იყოს ხო, ერთი მხარე რო. მოგონი ცოტა გადნა. გადნა კი, რო თუ გადნა, ვსო მე არ არის საშიში. წაღან იყო ის საშინელება. Всё. Всё, კაი, ისე ვჭამე. აა, მაგრამ სანგეთ მიგვაქვს. მაგერად მიგვაქვს იმენა დედლები ხართ. მე გაგიმეტებთ, თქვენ ვერ. ელო. აბა? ასეცი ვჭამე. ბოლომდე ცივად და ეხლა ვჭამ ჯერ კიდე. აბა? აბა რა არის? აბა რა არის? აბა რა არის? ვაუ! მოიცა სახე გაწიე. აბა რა არის? აბა რა არის? აბა ლამაზია. ეს ჯანილი ამ ეხლა ჩავამატე. აბა ეს რა არის? მეგრული კერნალი. აბა ეს რა არის? ვნახოთ. აბა ვნახოთ. ეს პომიდორის წვენი და ეს არის ქათმები. ჩიჩი, აი ახალ წელს ამითი გავაკეთოთ საცივი. აი შენი ეზოს ქათმები, ნახე რა ყვითელია. აბა ჩემო ბაჭია. ოქროსფერი არ ჩადახერა. აი ოქროსფერი ორი არის ლისა ჩვეულებრივი და ერთი არის ევას წიწივა. და აქ ეს რა არის? ეს არის ჯემი რაღაცის და ცოტა ოთხელიაო, მაგრამ კარაქემპული ხო შეჭამი ხო როგორ ეს კიდე მურაბა, ეს ის მურაბა არის. სამეგრელოს მურაბა თხემლის. კაია. აჰა, მშვენიერი, ეს საყინვაში წავა, იმიტომ რომ ახალ წლამდე ამას ბაგადასვიდანია. ოღონდ შეიძლება სასალკე ჩავდო, იმიტომ რომ არ ვიცი ადგილში როგორ იქნება. არც უნდა პრინციპში ერთი კოლს მიმისხამ და გადარჩენილია პროსტა აი დამშრალია წვენი. აუ შენ ისეთები იქ იმედად გავიყინე ხალ ხოლო ტუჩები ჯერაც ლურჯი მაქვს. აქ მაქვს შემომზადებული ტოლმა. ნახეთ რა არის. ბავშვობაში მჯურდა კომპოსტო და ასე სტოლმა არ მიყვარდა. და ხო, სულ მიკვირდა, რომ მეთქი აი რა საჭიროა, რომ ახვევენ ამ საშინელებაში, იმიტომ ყოველთვის ვშლიდი და არასდროს არ ვჭამდი იმას კომპოსტოს. მე გუფთა გავაკეთე ამდენჯერმე. აი ახასეთი გემო. იცი როგორ ხდება კომპოსტო ხო? აი მთელი ის იმაშია რომ შექმნილია და. ძალიან უხდება. უზომოდ. ხო, ეხლა ცალკე რო იყაროს ხო, იცი ხო, ეს ერთად რო არის. აი თავის ქვემოთ აძლევს.